ისეთი მოკლედ, ხა არის აი ეგ ხუთი პროდუქტი, ხუთივეს თუ გამოიცნობ რომელი არის, მაშინ მე დაურიცხავ ოთხ კაცს 50 ლარს, თუ არა და შენ დაურიცხავ ოთხ კაცს 50 ლარს. რამე ისეთი ხო არ არის რაღაცა? არა, რასა. ენა დამწვა ენა. გასინჯე კიდე კაცო რა ენა დაგწვა, შანსი არა. აა დაფიქრდი რა შეიძლება იყოს. მწნილი და წიწაკა ერთდროულად ხუმრობის გარეშე, ხო ეგრეა? წიწაკის მწნილი? დიახ, დიახ. მაიონეზია. ეგეთი თხელი მაიონეზი სად გინახავს გაფიცებ. კეფირია. ახლოს ხარ. აირანი. შემდეგი. დამეწვა ბიჭო ენა. ანაკომია. აუ, ენა მეწვის, ეხლა ენა იცი ეხა გაგისწორდება ის სასწაულად, მითხარი რის გემო აქვს მიდი. ვაიმე. რაფრის გემო არა? რა წყალია. დარწმუნებული ხარ? რავი, ალბათ წყალია, ანუ აზრი არ ვარ, წყალია. ხმილის პასტა გახსნილი წყალში. კაი, ვერ გამოიცანი. რა ვერ გამოიცანი? ეხა მე გეტყვი რა რა არის. ხო. ეს არის წეწაკის წნილი, ეს აირანი, ეს არის ბიგ ლანჩი ხო ანაკომი ჩათვალე, ეს არის ტუალეტიდან აღებული წყალი. და ეს კბილის სავლები რო განეიტრალოს, ქრისტე წავედი მე კაროჩე. რა, ბიჭო, მოდი ვერა ხარ? ვერა ხარ? ვერა ხარ ბიჭო, ტუალეტიდან აღებული წყალი? გაკლია ბიჭო შენ? რა მაკლია, კაი, ხო ჩვეულებრივია რა გინდა. რამე არ მომივიდეს, რა ვიცი, რაღაცა მუტანტი არ გამეჩითოს ნაწლავებში, ვერა ხარ შენ? აი, არა უშავს. აი ხალხო, ვერ გამოიცნო და დაგირიცხავთ 50 50 კომენტარებში დაწერეთ რამე და აგარჩევთ. მოგკლავ ხუმრობის გარეშე. გათიშე და მოგკლავ.